მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ ეხლა, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული და იყოთ სრულუფლებიანი წევრი და გამომწერი, ასე ვთქვათ, ჩვენი ტაროს არხის. Დღეს მინდა შემოგთავაზოთ ოშოძენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. მომგებიანი ნაბიჯები. Თქვენი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის ან კონკრეტული ადამიანის მიმართ. Საინტერესოა, ხო, ესე იგი, რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენ? Რამდენად სწორი მიდგომები გაქვთ თქვენ ამ კონკრეტული ადამიანის ან კონკრეტული სიტუაციის მიმართ? Ესე იგი, რამდენად როგორი მომგებიანი ნაბიჯები, რამდენად სწორ ნაბიჯებს დგამთ თქვენ კონკრეტული ადამიანების ან კონკრეტული სიტუაციის მიმართ? აბა ნახოთ, რამდენად მომგებიანია თქვენთვის ეს ნაბიჯები. ხო, უნდა ღირდეს, ხო, ნაბიჯების გადადგმა, ურთიერთობა, ან რაღაცა მოქმედებების გატარება რაღაც სიტუაციაში ადამიანის მიმართ. აბა საინტერესოა, როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო? რამდენად მართებულია, რამდენად სწორად იქცევით? რამდენად სწორად იქცევით? ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ტაროს, ოშოძენ ტაროს თქვენთვის. პირველი ვარიანტისთვის ორ ვარიანტად გაიშლება ტარო, ორ ვარიანტად. პრემიერა შედგება დღეს თბილისის დროით 17 საათზე და 00 წუთზე. პირველი ვარიანტისთვის, ესე იგი, თქვენი ნაბიჯები. რამდენად მომგებიანია აი ეს ნაბიჯები აი ამ სიტუაციაში, ან ამ ადამიანთან მიმართებაში? ჯერ ვნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, ამ სიტუაციას თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, რა ხდება, რა სიტუაცია ეს. თქვენი ფიქრი, აი ძალიან ღრმა ფიქრებში ხართ, სულ გამუდმებით ამაზე ფიქრობთ, თუ როგორ წამოიყვანოთ ეს სიტუაცია თქვენს, თქვენს ინტერესებზე. ამისთვის ხარჯავთ უზარმაზარ ენერგიას, უზარმაზარ ენერგიას. ინტერესი თქვენი არის დიდი და ამბიციაც არის დიდი. იცით რა არის, მინდა გითხრათ, ეხლა არ გეწყინოთ, მაგრამ თქვენი არ არის ეს სიტუაცია, გესმით? თქვენ გიწევთ რაღაც დიდი ძალისხმევა, რომ აი თქვენკენ წამოიყვანოთ, თქვენკენ მოიზიდოთ, მაგრამ არ არის ეს თქვენი, გესმით? თქვენ არ გეკუთვნით ეს. ეს რაღაცა სიტუაცია, რისთვისაც იბრძვით, რაც გაქვთ ჩაფიქრებული მიზნად, რო იტყვიან. აბა ვნახოთ ეხლა, რომ რამდენად მოსწონს ოშოძენ ტაროს. ეხლა მე იცით რა არის, ამ შეკითხვებს ვსვავ ძალიან სპონტანურად, რასაც მიჩვენებს სიტუაცია, აი იმის მიხედვით, რას შეკითხვებიც მომდის თავში, რომ აი ესე იგი განვავრცო ინფორმაცია და ჩავუღრმავდე, გესმით? რაღაც ერმეებში შევიდე. ესე იგი, ერთი წამით სანთელი მიქრება. ტაროს უხდება სანთელი. Da, amitom unda avantot garda amisa, tu vtkvat rame negativuri informatsia modis, rom ar dabinzurdes chemi bioveli, energoinformatsiuli veli, amisatvis autsilebelia santeli iqos antebuli, ramdenadats ceckhlis ani, ceckhlis ali shesanishnavat asuptavebs bioveles negativuri
energiebისაგან, ეს რომ იცოდეთ, ხშირად ვამბობ ამას. Და ნეგატიური ძალებისაგან. Ესე იგი, მე მაინტერესებს ახლა ამ სიტუაციაში, როგორ მოსწონს ახლა ოშოძენ ტაროს. Აი ეს სიტუაცია, რა სიტუაციაშიც იმყოფებით თქვენ. Თქვენი ნაბიჯები, აბა ვნახოთ. Რა ძალის ხმევას იჩენთ, შემოკარგო. Ai პირდაპირ თავის გადარჩენაზე ფიქრობთ, თქვენ მარტოობას განიცდით, იბრძვით, რომ აღარ იყოთ მარტო, რაღაცა გაიუმჯობესოთ თქვენ ცხოვრებაში. Ამისი დიდი სურვილი გაქვთ, აი პირდაპირ ასხივებთ. Ასხივებთ, რომ რაღაცას მიაღწიოთ, მაგრამ აი ამ სურვილის ასრულებაში ძალიან იფიტებით, იცით? Თქვენ უფრო დიდ ენერგიას ხარჯავთ აი რაღაცა მიზნის მიღწევისთვის, ვიდრე ეს საჭიროა თქვენთვის. Არ არის ეს თქვენთვის საჭირო, დამიჯერეთ მე თქვენ, ეს სიტუაცია თქვენთვის არ არის. Ეს არის სხვა სიტუაცია. Სხვის შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ თქვენ შემთხვევაში ეს არ არის თქვენი. Arada ambiția gazuhept. Ambiția s-rogur hedas. Șemdegi șegitua, șegitua gamic, da. Ambiția. Ambiția, pa gamic, da. Situația razida scuena se helaut. Ai, ce mu cargo, pirati urtiertoba. Pirati urtiertoba se helaut, ce mu cargo. Dat cu eni picrim, dat cu eni aizari scueva, ar su cuehla. Mă vedeau rom, tkveni brzvit pirovnebistvis, romelic tkveni bedi arari, ase vtkvat. Es situacia gavs upro, ragasa tkvens gansatsdels, romelic samkaro mogivlinat, rom ragasas mihtet, ragasa ganitsadot, ragasa dapikrdet, khom dapikrdet. Ashkarat თქვენი არჩევანი არის არასწორი. თქვენი არჩევანი არასწორია და თქვენ ამას ამჩნევთ. Ამას ყველაფერს ამჩნევთ და ახლა იბრძვით, რომ რაღაცნაირად თქვენკენ გადმოზიდოთ და გადმოქაჩოთ ეს სიტუაცია, ასე არ არის. Დგას მესამე პიროვნება თქვენ შორის, რომლისკენაც უფრო გადახრილია ეს პიროვნება, ეს თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. Მოდი ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. Ну თავიდან იყო რაღაცა გრძნობები, ნამდვილად იყო, მაგრამ შემდეგ რაღაც გადაიხარა სხვისკენ. Ну ახლა თქვენ არც პირველი ხართ და არც ბოლო. Ხდება ეს არის ცხოვრება. Მოდი ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები აი ვიღაცის მიმართ. Მინდა გითხრათ, რომ იმ ვიღაცის მიმართ, რაც აქვს ეს გრძნობები, ხომ? Ეს არის არაპერსპექტიული მისთვის. Ეს პიროვნება თქვენ დაკარგავთ და იმასაც დაკარგავთ ძალიან ახლო მომავალში. Ეს ურთიერთობა მისთვის იქნება ძალიან მტკივნეული, სულის ტკივილზე მაქვს საუბარი. Და ეს ურთიერთობა მას მოუტანს დიდ ტანჯვას. Შეიძლება ითქვას, რომ და შეიძლება ეხა თქვენს თქვათ, რომ აი როგორც მე მტანჯავს, ისე დაიტანჯოს ისიც. Კი ბატონო, შეიძლება უარესადაც დაიტანჯოს. Იმიტომ რომ მან გამოიყენა თქვენი გრძნობები, მან გამოგიყენათ თქვენ, მაგრამ ის ბედნიერი არ არის სხვასთანაც, გესმით? სხვასთანაც არ არის ბედნიერი, აი ნახეთ. ამოვიდა მასთან, აი ეს კოშკი. Მე მგონი კოშკი იცით თქვენ რაც არის, ეს არის რღვევა, ეს არის ნგრევა, ეს არის დაშლა, შეწყვეტა რაღაცა ურთიერთობის, რაღაცა სიტუაციის, ძალიან მტკივნეული, ხო? Ძალიან მტკივნეული რღვევა. Მაგრამ ამავე დროს აი ამ რღვევით და აი ამ როიტყვიან ცუდი საქციელით, ხო, ჯერ მარტო თქვენაც გაგიკეთათ და ეტყობა მასაც გაუკეთებს ანალოგიურს, ხო? აი ამ ცუდი საქციელებით ეს ადამიანი ისჯება, გესმით? სამყაროდან მოდის მასზე რაღაცა ესეთი დამსჯელი ენერგიები და ის ძალიან მიხვდება სხვადასხვა თავის საქციელს, მიხვდება, შეიძლება თქვენთანაც მოვიდეს. Მოდით ვნახოთ აბა მისი ნაბიჯები რამდენად ჩანს თქვენთან, თქვენთან მოსული, აბა ვნახოთ. აი ამ გამოვიდა გამოცდილების მიღება, ის მწარე გამოცდილებას ღებულობს, შემოკარგო და უფიქრდება აი ამ ყველაფერს. მაგრამ რა არის, იცით? გიღერთ ამ პიროვნების დაბრუნება? Შეიძლება ახლა თქვენ მიპასუხოთ კი.
ogondes daibonot, kho? Magram sheileba igot zalyan gumnadgeni da sheileba arts gindodet, kho esia? Modit vnakhot aba perspektiva am urtiertobis ganvitarebis, gagzelebis, aghdgenis, vnakhot am urtiertobis gagzelebis, aghdgenis. Tken nelnela am situatsias ro itqven gadakharchat, moinelebt. Ai nakhet gadakharchva chans ak fikrebis tkveni. Ukhmobt simshvides. Simshvides poulobt tkens tavtan, zalyan kargi. Da vnakhot aba am pironebis nabijebi tkventan mimartebashi. Am pironebis, na, ez pironeba etzdeba rom tkventan dabrundes, ez pironeba etzdeba rom tkventan agadginos isev urtiertoba. Aba vnakhot ekhla, ramdenet miigebt amas am pironebas tkven. Tkveni ertad isev shekhvedris perspektiva da ertad urtiertobis gagzelebis perspektiva ba tu aris. Ara, ara, თქვენ აღარ აძლევთ ამ პიროვნებას ურთიერთობის გაგრძელების უფლებას, საშუალებას, რამდენადაც მან ეს ურთიერთობა ძალიან გააფუჭა. Მოდით აქედან დავიწყოთ. Ძალიან გააფუჭა და თქვენ აღარ გინდათ რომ წახვიდეთ იგივე წრეზე. Და ამიტომ მოდით ვნახოთ ახლა თქვენ ამ პიროვნებას რას უპირებთ. Თქვენ ამ პიროვნებას რას უპირებთ? Აბა ვნახოთ. Რას უპირებთ? Ce bătăno găugept, ყველანაირად, მაგრამ არც ხებულობთ. Găugept, მაგრამ არც მიიღებთ. Გაუშვებთ ამას თქვენი ცხოვრებიდან, შეიძლება უკვე მუშაობთ კიდევაც აი ამაზე, რომ ის გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან, თავის გზაზე. Ხო, ეხლა ის რა ბეც ეწევა და რას იცავს, ეს უკვე თქვენი საქმე აღარ არის. Მოდით ეხლა ძალიან მოკლედ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა, შევეკითხოთ აი ამ ურთიერთობის მერე. Am ურთიერთობის მერე როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს ოშოძემ ტარო შეიძლება ითქვას რომ აი მართლაც კარგი ინფორმაცია მოვიდა რომ აი ამ ყველაფერს თქვენ დროთა განმავლობაში ყველაფერს კარგად გადახარშავთ შეიძლება ითქვას მივიწყებასაც მიეცემა რამდენიც დრო მკურნალია ადამიანს აქვს ეს უნიკალური ჩვევა ჩვევა და თვისება, რომ დროთა განმავლობაში დავიწყება არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი დარდი ეს ფიქრები ნელდება, გესმით? აი რაღაცა ის მუხტი იკარგება. Თუმცა რა თქმა უნდა, ის ტკივილი ილექება ქვეცნობიერში და ჩვენს გულებში. Ხო, რაღაცა პერიოდის მერე თქვენ ასე ვთქვათ, გაცოცხლდებით, მოცოცხლდებით, რაღაცა ცხოვრების იმედი მოგეცემათ და აი ნახეთ, აბა ვნახოთ ახლა ამას რისი თქმა უნდა, აი ამარკანს, იმიტომ რომ თქვენი ენერგეტიკა ჩანს ძალიან დიდი. Რაღაცა ისეთი თითქოს ახალს იწყებთ, გესმით? Ახალი, ახალი რაღაცა შემოდის, აი ნახეთ. Რაღაცა ზეიმის ტოლფასი, რაღაცა სიტუაცია შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Მოდით ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს სულიერი ზეიმი. Rastan aris dakavshirbuli es sulieri zeimi, es aris ro itqvan khelmeuret tkveni ai dabadeba gamogvizeba am situatsiidan, gesmit, am situatsiidan. Ai nakhet eseti argania movida. Da, aba vnakhot sasikharulo rame tu chans pirat sakitkhebshi tkventvis. Ai nakhet. Tkven ken ari chemukargo samqaro. Თქვენ კენ დგას გიმაგრებთ ზურგს, გიმაგრებთ ნებისყოფას, სულიერებას, გაძლევთ სიბრძნეს, ჭკუას, გონებას. Რაღაცა პერიოდი ალბათ მოგეწევთ ესე მარტო ყოფნა. Რაღაცა პერიოდი, მაგრამ სამყარო გიმზადებთ ბედნიერებას. Აი ნახეთ, ვარსკვლავებია და მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება. Აი, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს არკანი. Ეს არის ერთგვარი პროგრამა. Მოდით ამასთან ერთად კიდევ მოგცემთ, მე ამოვარჩევ ახლა. Აი ამას ამოვარჩევ მაგალითად. Აი ნახეთ, ბედნიერება მოიჩქარეს თქვენკენ. Აშკარად. დასკრინეთ, შეინახეთ ეს ინფორმაცია, როგორც პროგრამა, იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენთან მიმართებაში. თქვენ იმსახურებთ ამას. Ხო, აი ასეთი იყო პირველი ვარიანტისთვის. Მოდით ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის, რა ინფორმაცია აქვს ოშოძენ ტაროს.
Da, ce-mi saubrobt acest temazem. Momgebiani nabijebi, tkveni midgoma konkretuli situaciis, an konkretuli adamianis mimart. Minda gitkhrat, rom male gvekneba akhali dasta Zelandis, ეს ხვარი ოშოდენ დარო, ხო? ეს არის ზელანდი, ცნობილი ეზოთერიკოსის, აი ესეთი გამონათქვამების და აზრების მიხედვით შედგენილი დასტა, ძალიან ძალიან მაგარი დასტაა და ჩამომება ეს დასტა თებერვალში ველოდები. ისე რომ ისი სულის მოთქმით რო იყვენ, აი ესი სული მაქვს როდის ჩამოვა და როდის მოგაწოდებთ აი ამ დასტით საჯარო გაშლებს. ეს იქნება მართლაც, არ ვიცი, სასწაული ალბათ. აი ოშოძენ ტარო ხომ არის ძალიან კარგი, ხო? და ისიც არანაკლები. ისიც არანაკლები. ძალიან გავს ერთმანეთს ოშოძენ ტარო და ზელანდის დასტან. ხო, მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტისთვის, ესე იგი, მომგებიანი ნაბიჯები, თქვენი მიდგომა კონკრეტული სიტუაციის ან ადამიანის მიმართ. Მეორე ვარიანტი, აბა ვნახოთ. მომგებიანი ნაბიჯები. როგორ ხედავს ამ სიტუაციას, ჯერ ვნახოთ. ამ სიტუაციას როგორ ხედავს მეორე ვარიანტისთვის? ძალიან ბევრს უნდა ოშოძენდა რო და ამოიყიდა, სრულად ამოიყიდა, რაც დაიბეჭდა ეს პირველი პარტია ქართულენოვანი. ამოიყიდა სრულად. სადღაც აქა იქ არის შემორჩენილი საქართველოს რაღაც სხვადასხვა რეგიონებში, ზოგი კახეთში, ზოგი იმერეთში რაღაცა ესე და თორე თბილისში საერთოდ აღარ არის. ხო, ესე იგი მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი არის ესეთი, როგორ ხედავს თქვენს მიდგომას მომგებიანი ნაბიჯები. აქ ჩანს აი ესეთი სიტუაცია, მეორე ვარიანტისთვისაც აი ესეთი. თქვენი ფიქრები ჩანს, რომ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, რაღაცის გაშვებას აპირებთ თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცის მოშორებას აპირებთ თქვენი ცხოვრებიდან, გესმით? აი ძალიან ისე მშვიდობიანად, სანამ გახმაურდება. რაღაც აი ამ სიტუაციის გახმაურება არ გინდათ, რაღაც ისე გინდათ, რომ გახვიდეთ ამ სიტუაციიდან. თუმცა დიდი ენერგეტიკა ტრიალებს აი ამ რაღაცაში, აი ამ სიტუაციაში. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ახლა რა არის ეს რა სიტუაცია? რა სიტუაცია? აქაც ამოვიდა ამ სიტუაციაზე ეს ამ სიტუაციის თემა. მე მგონი ხედავთ თქვენ ორი ადამიანი. ორი ადამიანის გრძნობები, რომანტიკული ურთიერთობა, რომანტიკული გრძნობები, სადაც უფრო ჭარბობს ხორციელი. ხორციელი, ესეთი სიამოვნება, გესმით? აი ესეთი ინტიმი, ვიდრე მენტალური სფერო. აქ უფრო ჭარბობს აი ესეთი ხორციელი სურვილები. შემდეგ თქვენ აცნობიერებთ ამ ყველაფერს, რომ ესე იგი რაღაცნაირად გინდათ თქვენ გასვლა ამ ურთიერთობიდან. რატო გინდა თქვენ ამ ურთიერთობიდან გასვლა და თითქოს აი წყურიათ, რომ იყოთ ამ ურთიერთობიდან რაღაცა შორს, იმიტომ რომ დაიღალეთ? იმიტომ რომ დაიღალეთ? აბა ვნახოთ. ვნახოთ, აბა აი აქ თქვენი ფიქრები, რასთან არის დაკავშირებული თქვენი ფიქრები? თქვენი ფიქრები, ეს ურთიერთობა ერთის მხრივ დიდი ბედნიერების მომტანია თქვენთვის, მაგრამ ბევრი კითხვის ნიშნებია. რატომ გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან? აბა ვნახოთ. რატომ გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან? არ გინდათ ხალხის ყმაში ჩავარდეთ, ხო? არ გინდათ ხალხის ყმაში ჩავარდეთ. რას ვიზავთ? საზოგადოებას ბევრი ადამიანის ცხოვრება დაუნგრევია. ბევრი ადამიანის, მინდა გითხრათ, ხალხის ჭორებს, ხალხის მითქმა-მოთქმას. ოღონდაც იმან ეს არ თქვას, ოღონდაც არ დამინახოს და ვაიმე, იმან არ დამინახოს, ამან არ დამინახოს, იმან რამე არ თქვას, ამან რამე არ თქვას და ამ დროს ამასობაში ინგრევა ჩვენი პირადი ცხოვრებაც, მიდის წლები და ბოლოს ვრჩებით მარტო შვილის და ძირის გარეშე. აი ეს არის ჩვენი ცხოვრება, მეტი არაფერი. თქვენ ხალხის გამო
Cinda tru da arvoia te sortir tu ba ce muk argo. Ak ina planze i ce usagat za moral uroba. Morali ase vtkat. Da imis gamoron vigat za mrami art kwa stkwense. Tkwen angrev tkwen spirat schorebas. Moti tu na hot rogor mosons ošo zintaros tkweni urtir tu ba ampirovne bas dan ai nahit. Tkwen gada de bulih gavt tkweni tavi roi tkwen ai am sazogadobis interese bis da gamo. Onda zvigatam artkvas. Itanjebit tkven. Fakturat tkven tavs tsirat, tkvens tskhovrebas, tkven pirat sakitkhebs tsirat sazogadoebis azrebs. Andros chemo karko minda gitkhrat rom qvelas tavisi tavi gasjirvebia. Ki ragatsa momentshi sheiliba dagujijgnon, ichoravon, migvagdon, mogvagdon, gagvlanzqo da gavtatkhon. Magram sakme sakmeze rom idges qvelas aqs tavisi tskhovreba da ragatsa periodis mere qvelas vaviqtebit. Es aris ყველას ვავიწყდებით, იმიტომ რომ ეს არის ცხოვრება. მათაც აქვთ ხო რაღაცა ნეგატივი ცხოვრებაში, კარგი ცხოვრებაში და ეს ავიწყდებათ ახლა ეს ჩვენი ამბები. სულ ჩვენზე ხომ არ ელაპარაკებენ, აი ეს გახსოვდეთ, რომ გადალახავთ გესმით აი ამ ჭორაობის რაღაცა პერიოდს და მე ისევ შეგრჩებათ ახლა თქვენ აი ეს კარგი ურთიერთობა, ნუ დაანგრევთ ამ ურთიერთობას, შემოკარგო თქვენი ჯანმრთელობის და ნერვების ფასად. Ak tkveni jamrteloba chans kidev ragatsa problema chans ai amasan dakavshirebito tkveni etsir tkveni jamrteloba etsireba am ambavs itsit tkveni jamrteloba modit ekhla me mainteresebs tkven vinaidan amdeni mitkma motkma chans lamis shekjamot ai vigats ojakhis tsevrebma tu vigatseebma tkven რომელმაც მოისურვეთ რაღაც აი ესეთი რაღაცა თამამი ნაბიჯები გადადგით, ხო? მოდით ვნახოთ აბა რამდენად თქვენია აი ეს ურთიერთობა. აი ესე დავსვათ, მოდით ეს შეკითხვა. რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა? რამდენად თქვენია? რატომ გონიათ რომ ეს თქვენი არ არის? ძალიან ისე გრძნობთ თქვენ თავს, როგორც ბავშვი აი რაღაცა გისოსებს მიღმა. რატომ გონიათ, რომ ეს არ არის? გისოსებს იქით კი, აი ვთქვათ, რომ გაბედოთ, ხო? და რომ გადადგათ ნაბიჯი, ხო? აი თქვენს წინ არის, თქვენზეა დამოკიდებული ეს თქვენი ბედნიერება. თქვენზე, სხვაზე, არავისზე. მაგრამ თქვენი მორალი, თქვენი აი ეს დამოკიდებულება საზოგადოების მიმართ, რომ იმან არაფერი არ თქოს, ამან არ დამინახოს, აი ამის გამო თქვენ ხართ ჩაკეტილი გისოსებს მიღმა. თქვენი თავი დატანჯული ამ ფიქრებში. გესმით? და თქვენ გინდათ რომ აი რაღაც ამ ყველაფრისგან რაღაცა იყოთ იზოლირებული, იზოლაციაში გინდათ რომ თქვენი თავი მოიქციოთ, გესმით? არაფერი არ გამოგივათ, მინდა გითხრათ. შეიძლება თქვენი თავი მოიქციოთ იზოლაციაში და ჩაიკეტოთ, მაგრამ სადამდე მიგიყვანთ ეს? თქვა ამ სიტუაციას გაიქცევით და უშოთ ამ სიტუაციას, მაგრამ თქვენს ორგანიზმს ხო უნდა სიყვარული, სითბო, მამაკაცის თანადგომა, მამაკაცის ალერსი ხო უნდა? ასევე ვსაუბრობ, ესე იგი შეიძლება ეს იყოს მამაკაცისთვისაც ეს გაშლა, აი ეს ხო ეს ინფორმაცია. მამაკაცელაც იგივეს ვიტყოდი, თქვენ ხომ გინდათ იმ ქალის ალერსი, იმ ქალის სითბო და სიყვარული ხო გინდათ? ინფორმაცია ეხება როგორც ქალებს, ასევე მამაკაცებს. და ამიტომ იცით რა არის? იმისათვის რომ არ დაიავადოთ თავი და აქ ჩანს უკვე ამისი ნიშნები, ენდოკრინული სისტემის მოშლა, კერძოდ ჩიყვის პრობლემა. მოდით ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ახალი ხედვა ჩანს, ახალი ხედვა, თქვენ რაღაცას დაინახავთ, რაღაცას ახლებურად. იმედია, რომ თქვენ გაიაზრებთ ახლა რაც მეკითხარეთ და აი ამის მერე მოხდება ეს ახალი ხედვა. ახალი ხედვა, რომლის მიხედვითაც თქვენ თავს მისცემთ უფლებას, რომ ფრთები შეისხათ. თქვენ გაქვთ უფლება, რომ ბედნიერი იყოთ. გაქვთ უფლება, ყველას გაქვს უფლება, რომ ვიყოთ ბედნიერი. და არავის არ აქვს უფლება, რომ შეგვიშალოს ხელი ამ ბედნიერებაში. არავის. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, თუნდაც არ ქონდეს ამ ურთიერთობას გაგრძელების პერსპექტივა, აი ჩემო კარგო, მოდის ასეთი რაღაცა.
თქვენს ხელშია თქვენი ბედნიერება, მინდა გითხრათ. Ამოდის ასეთი კარტები. Ai sami მნიშვნელობის კარტი და სკრინით შეინახეთ. Თქვენ გაქვთ ბედნიერების უფლება. Ai am ორგანებმა და იმუშაოს ამ როგორც პროგრამა თქვენთან მიმართებაში. Მოდი და ისე გავაკეთოთ. Ai nachet bedinierebashi shesla, ase vtkvat. Es ari harmonia, ahali khedva da zeimi, kho, sulieri zeimi. A es ari tkveni programa, tkventvis meore variantisvis, vizedats rezonirda ekhla rats vilaparake. Tkvenia es programa, sheinakhet rom imushaos am programa. Tkventan mimartebashi, tkvens pira tskhovrebashi. Tundats es urtiertoba bolonde ar gagrzeldes, daushvat ojakhis shekmita ragatsa, tkveni bedinierebistvis, tu tkven bedinierat gznobt tavs, randomi khanits iknebit, iqavit. Nu daidrgunavt tavs, vigatsa ch'orikana adamianebis gamo, kho? Nu daidrgunavt tavs. A eseti iqo chemo kargebo es ori varianti, ase gamoiqureba. Es gashla, ai nakhet. Lamasea. Minda gisurot ჯანმრთელობა ბედნიერება გამოხატეთ თქვენი მადლიერება ოშო ძენ ტაროს მიმართ ტაროს არხის მიმართ ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი სამოტივაციო თქვენი ყოველი დაწყება თქვენი ყოველი დალაიქება ვიდეოს ქვემოთ ეს არის ჩემთვის დიდი მოტივაცია რომ ძალიან ისეთი ენთუზიაზმით შევუდგე კიდევ და კიდევ ვიდეოების ჩაწერას და თქვენთვის მოწოდებას, აი ამ ინფორმაციების. ვისაც პერსონალურად მოესურვება ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. Იქ წერია ჩემი ტელეფონის ნომერიც და ისედაც შეგახსენებთ 599 577 343. Da, mirigit, da, mi mesijet, da, utkot dros saati, da, gavshalot personalura tkventvis taros karti. Aceti mumsakhureba aris pasiani. Tkvensave shegitqvebze miigebt pasukhebs. Aim konkretul shegitqvebze, ra shegitqvebits geknebat. Shegitqvebi unda iqos konkretuli, rom asetive informatsia miigot tarodan. Minda gisurot bedinereba, jamrteloba, kargat qopna da, khtis parveloba konodet. Momovat, shekhvedramde.